ჩვენი წინაპრები ამბობდნენ თურმე ქართულ მიწას ხელი რომ მოუჭირო სისხლი გამოუვაო. მართლაც ჩვენი ქვეყნის ისტორიას რომ გადავხედოთ, ჭირვარამითა და ტანჯვით მოვდივართ დღემდე. მტერი ყოველთვის ბევრი ხავდა ჩვენს პატარა ქვეყანას, მაგრამ არც დამხთურნი იყვნენ ცოტანი. შეიძლება რიცხობრივად აღემატებოდა მტერი ქართველებს, მაგრამ რწმენა, სული მტკიცე და გული უდრეკი ათასჯერ გადაწონიდა მომხდორის ძალას. ასეთი ვაჟკაცობით უამრავი გმირი შეემატა ზეციურ საქართველოს. მათ რიცხვში არიან მარაბდის ველზე მოწყვეტილი ცხრა ძმა ხერხეულიძე, მათი დედა და კიდევ 9000 ქართველი. ალბათ არც ერთი ქვეყნის ისტორიაში არაა შემთხვევა ერთ დღეში ამდენი წმინდანი შეეძინოს. 1625 წლის ხარების დღესასწაულზე მარტყოფის ველზე ქართველებმა სასტიკად გაანადგურეს შაჰაბაზის არმია, რის გამოც განრისხებულმა შაჰმა ჩვენს ქვეყანაში უზარმაზარი ჯარი დაძრა ისა ხან ყორჩიბაშის სარდლობით. მარაბდის ველზე მოხდა საშინელი სისხლის ყურა. ქართველი მეომრები ომის დაწყების წინ ქრისტეს წმინდა სისხლსა და ხორცს ეზიარნენ და ხნეთ შეუდგეს მტერს, მაგრამ გვერდით იდგა იარაღით აღჭურვილი სამღვდელოება. რუისელმა ეპისკოპოსმა დაულოცა ქართველი მხედრობა და თავად მეწინავე ლაშქარ შეჩადგა. ქართველები გამთენიისას დაეცნენ მტრის ბანაკს და მტერი უკუაქციეს, მაგრამ ყიზილბაშთა მეთაურმა არ დათმო ბრძოლა და მაშველი რაზმი დაიხმარა. ამას ქართველთა დაქსაქსულობაც დაემატა. მათ დაინახეს, რომ მახვილით მკერჩენგრეული თეიმურაზ მუხრან ბატონი დაეცა. ყველამ ჩათვალა, რომ მეფე მოკვდა, რაც ომის დასასრულს ნიშნავდა. ქართველები დაიბნენ და მტერმაც ადვილად შეუტია მათ. ბრძოლის ველზე გმირულად დაეცნენ თვით დავით ჯანდიერი, აღათანგ ხერხეულიძე, რუსთაველი და ხარჭაშნელი ეპისკოპოსები. ქართულმა დროშამ ცხრაძმა ხერხეულიძის ხელში გადაინაცვლა. ცხრავე გმირულად დაეცა და ნაბოლარა დამიპყრა ხელით დროშა. როცა იმანაც ჩაიმუხლა, მათმა დედამ აღმართა ქართველთა შეუდრეკლობის სიმბოლო. საბოლოოდ ქართველებმა მარცხი წვეს. ბრძოლის ველზე იწვა ქრისტესა და მამულისათვის თავდადებული 9000 მკერდგანგმირული ქართველი. საქართველოს 60 გლო ეკლესიამ ისინი წმინდანთა დასში შერაცხა. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. Аминь.